გამარჯობა ჩამოვარდნილო ტელემაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Clash Royale-ს. ძალიან დიდი ხანია ვიდეოები არ დამიდვია, არც თამაშებზე, არც პარკურზე, არც არაფერზე, ამიტომ გადავწყვიტე რომ გადამოღო ვიდეო Clash Royale-ზე. როგორც ხედავთ, ეს თამაში მაქვს დიდი ხნის დაწყებული. მე ვარ მეორე დონეზე, ძალიან ბევრი რაღაცა მყავს. სანამ თამაში დავიწყებთ, მინდა შეგახსენოთ, რომ გამოვიწოროთ მურთაზის არხი, დააკომენტაროთ და მიწერეთ თუ რა ვიდეოებზე გადავიღოთ და კიდევ მინდა შეგახსენოთ, რომ გამოიწოროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და მითხარით თუ რა ვიდეოებზე გადავიღო და პრინციპში მოდი დავიწყოთ. ირდება. ეს აუცილებლად უნდა მოვიგო. პირველი ეს ჯაიანტი. მოვაყოლოთ მეორე სკელეტონები. შემდეგ ბეიბი ფული. რა გამოუშვა გობლინები. ეს უკვე ჩემი არის, როგორც ხედავ, ავიღებ ახლა ამის ბაზას. შემდეგ მეორე ბაზასაც ავიღებ, ეს ჯაიანტი ვერაფრის ვერ დამიშავებს, იმიტომ რომ ძალიან ნუბი არის. რამე არ გამინადგუროს ჩემი ჯარი, გავუშვებ მინი პეკას თუ მოვასწარი. ვერ მოვასწარი სამწუხაროდ, არა ვშევს. კიდევ გვაქვს დრო. თან 2 წუთი და 2 წუთი. მიშილის ნერვებს სკელეტონები მიდი ერთი გამარჯვებული ვარ უკვე, როგორც ხედავ, ერთის როლას დავსიო. გავიმარჯვე მეგობრებო, ეს მოგება იყო თქვენ სახელზე, თქვენ მოგეწყვენით ეს მოგება. კიდევ ერთ-ორ ხელს ვითამაშებ და დავამთავრე. ვაუ, Golden Chest-ი ძალიან მომხიბლელია, ძალიან კარგია. მოდით, ვაუ. კიდევ Golden Chest-ი საიდან? არ ვიცი, მაგრამ ამას გავხსნი, კიდევ ვიომებ და წავიდა. მეგობრებო, დამეკომენტარეთ თუ რაზე გადავიღო ვიდეოები, მაგალითად Minecraft-ზე თუ გინდათ გადავიღო, კიდევ თუ გინდათ გადავიღო Clash of Clans-ზე, კიდევ თუ გინდათ გადავიღო Clash Royale-ზე ახლა რასაც ვიღებ. მაინტერესებს თქვენი აზრი, დამიწერეთ კომენტარებში რაებზე გადავიღო ვიდეო. განადგუროთ, მიდით. მოასწრე განადგურება, მაგრამ ეს ქალი ძალიან უბი არის. ბეიბი დრაკონი მივაყოლოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ერთადერთი კარგი და განუმეორებელი და მინი პეკა როგორც განუმეორებელი და წავაგე. ეს წაგება ჩემ სახელზე, იმიტომ რომ თქვენ ვერ მოგიწყვნით ამ წაგებას. რა ვქნა? ვერ გავიმარჯვე, ძლიერი შემოდა. ახლა კიდევ ერთი ხელი ვითამაშოთ და შემდეგ დავასრულოთ ვიდეო. ან მინდა ვიდეო ძალიან გაიძელოს, რომ მე ვიდეოს ყურებას არ გადაეჩვიოთ, მე რაღა გავაკეთო. კომენტარებში ხარ დამიწერს. ჯაიანტს გავუშვებ ახლა. ეს ცხენოსანი საჭანდაბაში ჰყავდა. მიდი ერთი დაარტყი მაგას, კარგი ბიჭი. ჩემ სკელეტონებს ხელი უშვი. ვაიდი და ქალთან ვერ მოუგივა, ამიტომ შეიძლება ბეიბი დრაკონი ან მინი პეკა. მოდი ბეიბი დრაკონი იყოს. ფეთქდით ახლა თქვენ ორი მანდა. შეხედე რა ადგილას. რა ვშევს? ძალიან კარგი. თუ მოვიგებ ეს თქვენ ამ მოგებას თქვენ მოგიწყვნით. ხოლო თქვენ და არავის მეტას. ოღონდ მაყურებლებს. მოდი ამას აქ დავსვამ. შემდეგ მივაყოლებ სკელეტონებს იმისთვის, რომ გაიმარჯვონ ამ ბრძოლაში. ბეიბი დრაკონია საჭირო, ბეიბი დრაკონი გვაკლია.
მინდით ავკითხო, არა. გავიმარჯვე. გადავრჩი გავიმარჯვე კი არა. გამარჯვებამდე დიდი დრო არის. იმიტომ ჯობს ასე გავაკეთო, ვაი. ის როდის გამოუშვა. არ დამინახია. თუ დაინახეთ მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში, ვაი. ახლა წავაგე. მიდი ჩემო ერთ კოლორაინდო, მიდი. შენი მედი მაქვს მარტო მეტი ალავის. გობლინების მედის მქონია. აი გობლინების მარტო გობლინების. აი ეს გიგანტი არის ძალიან მაგარი და თუ მოვაწარი ამას გაშობა უეჭველი გავიმარჯვებ. ეს მოვაწარი. მიდი ჩემოს გალატონებო თქვენეთით. ჩემი ჯარი წინ გავუშვი. ახლა გავიმარჯვებ და ამით დასრულდება ჩვენი ვიდეო. გავიმარჯვოდა ეს გვერდი დაუყენოთ. მიდი ჩვენი არის ჩვენი აფეთქდა. მოდით მეორე მივუჩინოთ აი. ვой. პეკა ხელი უშვი ჩემს ჯარს. ჩემი ჯარის დაშაგვრას არავის არ ვაპატიებ. მithumitis giantis. მიდი ცოტაც. ნიჩი არ მინდა რომ დამთავრდეს. ვაიმე რა გავაკეთე. ვაი. წავაგე კი არა მოვიგე. ჩვენი არის ეს მიდი თქვენიცით. ვაი გაუშვათ ეს აქ. რა გავაკეთე ეს არ უნდა გამეკეთებინა კარგი რა. რა უშავს? მეწორი ბაზა უღე ძალიან ცოტა იყო დარჩენილი. რა უშავს? ის მეძახის ძალიან კარგი თამაში იყო, რა თქმა უნდა. მეგობრებო, ამ ვიდეოში დაგემშვიდობები, თუ მოგეწონა ეს ვიდეო და ლაიქეთ და კომენტარეთ. გამოიწირეთ და წიქით ზარის ღილაკს, რათა ყველაზე მეტი უფრო ყველაზე ადრე ნახოთ ეს ვიდეოები და აქედან გემშვიდობებით.